გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით მე ცოტნე კობერიძე ვარ, ეს პოლიტიკური აგორა მოგესალმებით გირჩი TV სტუდიიდან. ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება გიორგი კანდელაკი, საქართველოს პარლამენტის წევრი პოლიტიკოსი და ევროპული საქართველოს მათ შორის წარმომადგენელი. მე და გიორგი ძირითადად ვისაუბრებთ საქართველოს დამოუკიდებლობაზე, დამოუკიდებლობას გულისხმობ 1918 წლიდან 1921 წლამდე, 26 მაისი დიდი ხანი არ არის გასულია და ხაც ერთი კვირის წინ დაახლოებით მინდოდა რომ ეს გადაცემა შემდგარიყო, ვიცით რომ საპარლამენტო სესიები იყო, განხილვები იყო და დატვირთული დღე იყო კვირა გიორგისთვის, ამიტომ რაღაცნაირად არც არაფერი არ დააკდება თუ ერთი კვირის თავზე ვისაუბრებთ ამ თემაზე. გიორგისთან ერთად, როგორ ხომ მე ჩემამდეც კი მოვიდა ამბავი, რომ გიორგი ყველაზე ისეთი ინტერესით ამ საკითხს იკვლევს და შესაბამისად ამ საკითხთან მიმართებაში შენთან საუბარი საინტერესოა. და მაყურებელს ვიტყვი რომ პარალელურად მინდა რაღაც კადრებიც გავა 26 მაისთან მიმართებაში და საერთოდ იმ 3 წელთან რაც საქართველოს ქონდა 1918-დან 21-მდე. გიორგი, ძირითადად რაც ამ საკითხზე ხოლმე სასაუბროდ საინტერესო ხდება, იმ 3 წლის მნიშვნელობა აწმოზე დღევანდელ საქართველოზე, ჩვენთან მიმართებაში რამდენად თქვა და ვიცი, იმის მემკვიდრეები ვართ იმ რესპუბლიკის რაც არსებობდა და ჩვენ რა როლი გააჩნია ჩვენთვის დღეს ამ 3 წელს. აი ასე რომ გავხსნათ ეს საუბარი ჯერ. სალამი, პირველ რიგში მე არა იმდენად მკვლევარი, იმიტომ რომ საბედნიეროდ დღეს უკვე არსებობენ მკვლევარები, ვინც პროფესიულ დონეზე მოკიდა ამ საკითხს ხელი, იმიტომ რომ საბჭოთა ისტორიოგრაფია, რა თქმა უნდა, სრულად დამახინჯებულად წარმოაჩენდა და საერთოდ საბჭოთა კავშირი ათწლეულობის მანძილზე აშავებდა ამ ჩვენს პირველ რესპუბლიკას და ბევრი მითი ამ პერიოდის შესახებ ჩარჩა ჩვენს კოლექტიურ მეხსიერებაში. მაგრამ მე ვცდილობ რაღაცნაირად თანამედროვე პოლიტიკური გადასახედიდან შევხედო ამ ყველაფერს და რატოა ეს მნიშვნელოვანი დღეს ჩვენთვის, დღეს ჩვენს წინაშე მდგარი პოლიტიკური პრობლემების ჭრილში რატოა ეს ამბავი მნიშვნელოვანი. საერთოდ რაც უფრო მეც ვიგებ, საერთოდ საიდან გამიჩნდა მე ეს ინტერესი, გამიჩნდა 2008 წელს ომის დროს შემდგომ დღეებში შემთხვევით გადავაწყდი ინტერნეტში გაზეთ Times-ში 1922 წელს გამოქვეყნებულ სტატიას ნოე-ჟორდანიას ხელმოწერით. და შემდეგ აღმოჩნდა რომ ძალიან ბევრი სტატიები არის ბრიტანულ პრესაში 20-იანი წლებისა, იქ ბრიტანული გაზეთები 18 საუკუნის მერე სულ ონლაინ არის, რაღაც ფულს გადაიხდი და შეიძლება ნახო. ძალიან ასობით სტატიები არის საქართველოს შესახებ, ქართული პოლიტიკოსების მიერ გამოქვეყნებული ცნობები დამოუკიდებლობის პერიოდიდან, შემდეგ დამოუკიდებლობისთვის ბრძოლისთვის 1924 წლის აჯანყების შესახებ. და ეს სტატია, ნოე-ჟორდანიის სტატია, ძალიან კარგად დაწერილი სტატია იყო და აი რაღაც არგუმენტები, რასაც ჩვენ ვიყენებთ დღეს საერთაშორისო ასპარეზზე, პრაქტიკულად ერთი და იგივე არის. ხო და მე რაღაცნაირად შევყევი ამ თემას და გამოიკვეთა ამბავი არის ძალიან მარტივი რა. აი მაგალითად, ბალტიის ქვეყნებში საშუალო სტატისტიკურმა მეტნაკლებად განათლებულმა ადამიანმაც იცის, რომ მათი ანალოგიური პერიოდი, რომელიც მათთვის საბედნიეროდ არა 3, არამედ 20 წელს გაგრძელდა, მათ ჰქონდათ იმ დროის სტანდარტებით ნორმალური განვითარების სწორ გზაზე მდგომი ქვეყნები, შემდეგ მოვიდა სხვა ქვეყანა, გარეშე ძალა, საბჭოთა კავშირი, სამხედრო ოკუპაციის გამოყენებით დაამხო მათი სახელმწიფოებრიობა, რასაც შეეწირა ძალიან ბევრი ადამიანი და მოხდა მათი ბუნებრივი განვითარების, მათი საზოგადოებების ბუნებრივი განვითარების შეწყვეტა. და წინსვლის მაგივრად მათი საზოგადოების განვითარება, ესე იგი ლიტვისა, ლატვიის, რატომ მომაქ ეს მაგალითები, იმიტომ რომ მაინც საბჭოთა კავშირში ვიყავით ერთად და თანაზომადი ქვეყნები არის, განსხვავებული, მაგრამ მაინც თანაზომადი ჩვენთვის. დღევანდელი ისიც ერთი ხო, პოსტსაბჭოთა ქვეყნებისთვის ერთი რაღაც პოლიტიკური პრობლემები დაგვიდგა, ერთმა ქვეყნებმა განსხვავებულად რეაგირება გამოამჟღავნეს. ჩვენთვის მისაბაძი, იმიტომ რომ იმათ ყველა ის პრობლემა, რაც ჩვენ წინაშე დღეს დგას, გადაჭრეს და შემაგვიდგა გასაგებიც მანდატს იყო. თავი დავანებოთ ჩვენზე ბევრად განსხვავებულ ტრადიციები. ანუ წლებშიც იყოს მაგაში გასაგები, რატომაც სხვანაირად უპასუხო რეაგირება. ამ წლების აღქმაში, ასე რომ ვთქვათ, რას ნიშნავს ეს ამბავი დღეს? დღეს ჩვენი საშუალო სტატისტიკური მოქალაქისთვის რას ნიშნავს? და იქ არის ეს არის რასაც ქვია ეროვნული ნარატივი, ესეთი აღქმა, რომ ჩვენ ქონდა ნორმალური ქვეყანა, რომელიც წაგვართვეს, ასე რომ ვთქვათ და
ჩვენი საზოგადოებები განვითარების მაგივრად რაღაცნაირად ვერ ვითარდებოდა ან უკან მიდიოდა. ხოლო ჩვენთან საბჭოთა კავშირის მიმართ დამოკიდებულება არის სხვანაირი. როგორც მინიმუმ ამბივალენტური, უღრაზროვანი დამოკიდებულება არის. რაც გამოწვეულია სწორედ იმით, რომ აწლების განმავლობაში ამ პირველი რესპუბლიკის მემკვიდრეობას აშავებდა საბჭოთა ოკუპაცია და ინფორმაციაც წარმოდგენა ძალიან მწირი იყო. და ეს მითები იყო, მაგალითად მითი, რომ ბევრი იარაღი ქონდა, თუმცა აღმოჩნდა, რომ საერთოდ არ ქონდათ ბევრი იარაღი რა, მაგალითად. და ამიტომ ჩვენთან აღქმა არის ამბივალენტური, რომ ბევრი კარგი რამე იყო საბჭოთა პერიოდში. ეს არის სინამდვილეში მთავარი კითხვა ერთ-ერთი ფუძემდე ხა. ამაზე ყოველდღე ტელევიზორში არ ვდებატობთ და ეს არ არის თემა, რაზეც ყოველდღე ილაპარაკებ ტელევიზორში, მაგრამ სინამდვილეში ეს არის საქართველოსთვის ერთ-ერთი ფუნდამენტური თემა. როგორი დამოკიდებულება უნდა გქონდეს საბჭოთა კავშირის მიმართ? რა გადახდა საქართველოს თავს საბჭოთა პერიოდში? იყო თუ არა ეს საზოგადოების განვითარება? რომ ამბობენ, რომ ამ ბევრი კაი რამე ხდებოდა, მეტრო ააშენეს რაღაც, რა ვიცი, კარგი რაღაცებიც ხო ხდებოდა? იტყვიან ვიღაც ქართულ ოცნებაში იტყვის მაგალითად. თუ რაც უფრო მეც ვიგებთ პირველი რესპუბლიკის და 21 წლის შემდეგ რეპრესიების და სისხლის მდინარების შესახებ, რაც საბჭოთა ოკუპაციამ დააყენა, თუ საქართველოს მე-20 საუკუნე მოპარა, ასე რომ ვთქვათ, ძალიან უბრალო ენით საბჭოთა კავშირმა და მე ესე ვთვლი, რომ საქართველოს მე-20 საუკუნე საბჭოთა კავშირმა მოპარა, რომ კი არ ვითარდებოდა ჩვენი საზოგადოება, არამედ ჩვენ საზოგადოებას რაღაც თავი წააჭრეს და პირიქით უკან მიდიოდა საზოგადოებრივი პოლიტიკური განვითარება. შეიძლება რაღაც მეტრო აშენდა მაგალითად, მაგრამ დამოუკიდებელ ქვეყნებში დამოუკიდებელი რო ყოფილიყო საქართველოს მეტროს ვერ ააშენებდა თუ რა, ხო? რა გვაძლევს ამის თქმის საშუალებას, რომ ესეთი ყოველგვარი იდეალიზაციისგან მეტროს თუმცა ამ ოფისში და ჩვენი პოლიტიკური გემოვნებისთვისაც სხვანაირი ხალხი იყო ხელისუფლების სათავეში, სოციალ-დემოკრატები, ხო? სრულიად სხვა გემოვნების, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ მაინც რა გვაძლევს ასეთი დამოკიდებულების საფუძველს. პირველ რიგში ის, რომ თვითონ პოლიტიკურ ცხოვრებას თუ შევხედავთ, როგორ ჩარჩოში ხდებოდა პოლიტიკური კონკურენცია. როგორ კონკურირებდნენ ერთმანეთთან პარტიები, ან თუნდაც როგორ იყო საპარლამენტო ცხოვრება. დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოს მოასწრო თავისუფალი არჩევნების ჩატარება და ამ ხალხისთვის ცენტრალური მნიშვნელობის იყო არჩევნები, თავისუფალი არჩევნები და არანაირი კამპანია ჯერთი პირველი რესპუბლიკა მოასწრო ორი არჩევნების ჩატარება. ეს იყო საპარლამენტო არჩევნები 1919 წლის თებერვალში და ეს იყო თვითმმართველობის არჩევნები. და სხვა შორის ძალიან საინტერესო თვითმმართველობის სისტემა ქონდა, ერობა ერქვა მაშინ ამ თვითმმართველობას. და სხვა შორის თვითმმართველობის არჩევნებს რაც შეეხება, 2015 წელს აღმოჩნდა. საერთოდ ჩვენ ეს არც ვიცოდით, ირაკლი ხვადაგიანია ჩვენი მეგობარი, მან აღმოაჩინა, რომ ესე იგი, მსოფლიოში პირველი, როგორც ჩანს, მსოფლიოში პირველი დემოკრატიულად არჩეული მუსლიმი ქალი იყო საქართველოში. ესეთი ქვეყანა იყო საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა, რომ მსოფლიოში პირველად შესაძლებელი იყო, რომ მუსლიმ ქალს თან არაპარტიულს ფერი ხანუმ სოფიევა, სოფელ ყარაჯალიდან, თბილისის ერობაში მან დაამარცხა არჩევნებში ძლიერი პარტიების კანდიდატები, ესეთი ფიგურა იყო, ხო? არც ვიცოდით ეს, არც გაგვიგია ამის შესახებ, ხო? შემდეგ საპარლამენტო ცხოვრება, როგორ იყო ერთმანეთთან დამოკიდებულება იმდროინდელი მთავრობისა და იმდროინდელი ოპოზიციისა და ეხლანდელ პოლიტიკურ კონკურენციას რო შევადაროთ, მართლა ძალიან განსხვავდება პირველი რესპუბლიკის სასარგებლოდ. დავიწყოთ იქიდან, რომ ეს დამოკიდებულება რო გაგანადგურებდა, ეს საერთოდ არ არის. პირველი მთავრობა საერთოდ არჩევნებამდე იყო კოალიციური მთავრობა. შემდეგ მაგალითად, როგორ თქვა, მნიშვნელოვანი თემები ებარა ოპოზიციას, მიუხედავად იმისა, რომ უდიდესი უმრავლესობა ჰქონდა ნოიჟორდანიას პარტიას. მაგალითად, უშიშროების სამსახური. უშიშროების სამსახურის სათავეში იდგა ოპოზიციასთან, ეროვნულ-დემოკრატულ პარტიასთან აფილირებული პირი. ეხლა ჩვენ რო სუსი მოგწე, ხო? გვეცინება წარმოუდგენელია. სისტემა მაშინ ყოფილა რაღაცნაირად ყველაზე დემოკრატიული, ხო, როგორც ჩანს, იმიტომ რომ ანუ ეს რაღაც კი, ეხლა წარმოუდგენელად გვეჩვენება, მაგრამ ასეთი კალიბრის ინტელექტუალური და პოლიტიკური კალიბრის ადამიანები იყვნენ პოლიტიკურ სპექტრში ზოგადად, იმიტომ რომ იყო პარლამენტში 4 პარტია.
აღიარება. სოციალ-დემოკრატიული ესერები, ეროვნულ-დემოკრატიული პარტია და სოციალისტ-ფედერალისტების პარტია. ლიბერალური პარტია იყო ეს უფრო სოციალისტ-ფედერალისტების პარტია. შემდეგ იგივე რამდენიმე კომიტეტი, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი, საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სათავეში იყვნენ ოპოზიციური პოლიტიკოსები. და ეს იყო მართალი არჩევნებში გამარჯვებული პარტიის ნება და სხვა შორის ეხლაც ასე არის. ევროპულ ქვეყნებში, ტრადიციის მქონე ქვეყნებში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტი არის ძალიან გავრცელებული პრაქტიკა არის ოპოზიციის ხელში, როგორც რაღაც დამატებითი კონტროლის, საპარლამენტო კონტროლის გასაძლიერებელი რაღაც ინსტრუმენტი. ეს ასეთი ტრადიცია, რომელიც მათთვის უკვე ცნობილი იყო და ჩვენ ახლა ამას რო რაღაც ლაპარაკობთ, თურმე ასე არის, იქ უკვე ცხოვრებაში იყო ეს გატარებული. ანუ ეს რაღაც პრინციპები და ეს ლამაზი სიტყვები ყველა მისცით, რომ აი ეს 21 წლის კონსტიტუცია ძალიან პროგრესული ტექსტი იყო, მაგრამ ერთი არის ტექსტი, მაგრამ მეორე არის ცხოვრებაში როგორ იყო ეს პრინციპები ხორცს შესხმული. და მართლა ხორცს შესხმული იყო მით უმეტეს როგორ დროს, ხო, როგორი კატაკლიზმებით ახსავსე დრო იყო, როცა აი რა ქვია იმას. ნახევარი სამყარო გაწითლდა ისედაც და ეთებოდა დინარობა ისედაც იყო. შემდეგ რაც ჩვენთვის ეხლანდელი გადასახადიდან ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის საერთაშორისო და ძალიან დასანანი. ეს არის საერთაშორისო სტატუსი. ამ დამოუკიდებელი, იმდროინდელი დამოუკიდებელი საქართველოს, იმიტომ რომ მაშინ ბევრი მცდელობები იყო რუსეთის цаრისტული იმპერია რო დაინგრა, ბევრი მცდელობები იყო ახალი სახელმწიფოების შექმნისა, მაგრამ სრულფასოვან საერთაშორისო აღიარებას მიაღწია ძალიან ცოტა ქვეყანამ და რუსეთის იმპერიის ნანგრევებზე შექმნილი ქვეყნებიდან მაშინ ერქვა დე იურე, ანუ იყო დე ფაქტო აღიარება, დე იურე აღიარება პარიზის საზავო კონფერენციაზე პირველი მსოფლიო ომის შემდეგ, ესე იგი საერთაშორისო სამართლის სრულფასოვანი სუბიექტობა, ასე რომ სუბიექტად ითვლებოდა ის ქვეყანა, ვინც მიაღწევდა პირველ მსოფლიო ომში გამარჯვებული ქვეყნებისგან, ესე იგი ამერიკისგან, დიდი ბრიტანეთისგან, საფრანგეთისგან დე იურე აღიარებას. და აი რუსეთის იმპერიის ნანგრევებზე რა ქვეყნებით შეიქმნა, მათგან ასეთი დე იურე აღიარება მიიღო მხოლოდ ფინეთმა, პოლონეთმა და ფინეთი და პოლონეთი цаრისტული რუსეთის იმპერიაში შედიოდნენ და ბალტიის ქვეყნებმა და საქართველოს და სხვამ არავინ. 1921 წლის იანვარში საფრანგეთის პრემიერ-მინისტრის არესტიდ ბრიანის ინიციატივით და ამ კაცის არც ქუჩა გვაქვს საქართველოში, ეს უცნობია ეს სახელი და გვარი ასე რომ ვთქვათ საზოგადოებრივ დისკურსში ჩვენთან საქართველოს იქნა აღიარებული დე იურე. ესე იგი იქცა საერთაშორისო სამართლის სრულფასოვან სუბიექტად. ესე იგი სამშვიდობოს გასასვლელად, ასე რომ ვთქვათ, ცალი ფეხით იყო სამშვიდობოს გასული საქართველოს. რატომ ვერ გავიდა საქართველოს სამშვიდობოს? რატომ დაკარგა საქართველოს დამოუკიდებლობა? მაშინ და არა ცოტა უფრო გვიან, რამდენიმე წლით გვიან. ეს არის საკვანძო საკითხი, წეგა შეცაღნიშნე, რომ რამხელა უპირატესობა მიცა ბალტიის პირეთულად იმ არსებულმა რაღაცნაირად და მეტწლიანმა დამოუკიდებლობამ დღეს და მათ შორის დღესაც ხშირად ხდება ეს დისკუსია, რომ ჩვენ რომ უფრო მეტ ხანს გაგვეცლოთ, თუ იყო ამის საშუალება და მეორე სხვა არ იყო განპირობებული იმით, რომ მენშევიკური მთავრობა მაინც დიდი სიმპათიებით გამოირჩეოდა ბოლშევიზმისადმი და თვითონაც ვაიგრძნობდნენ ამ ეროვნულობის, ამ ნაციონალურობის იმ გაცდას, რომ ჩვენ ცალკე ერი უნდა ვიყოთ, მათ დამოუკიდებლობისთვის რაღაც სისხლი არ დაუღურია თავიდან და თითქოს ეს რაღაც ილიას პროექტი ცალკე იყო და ეს რაც მე ჟორდანია და ეს რაც მოხდა, ეს უფრო რაღაც განსხვავებული შემთხვევითობის პროდუქტი იყო და აი ამან ეს შინაგანი სიმტკიცე რო ვერ მიცა ეს ხელისუფლება მარტივად დაშალა. ანუ ეს არგუმენტი თუ არსებობს შენთვის და შენ როგორ თვლი ხო, ანუ შენც დაიწყე ამაზე საუბარი და მან თან გააგრძელე. მოდი სხვა მხრიდან შემოვული ამ საკითხს, ეს არის ფუნდამენტური საკითხი, რა თქმა უნდა და გასაღები ამ ყველაფრის მიმართ არის სტალინის პიროვნება, რა თქმა უნდა. სტალინის პიროვნება ძალიან მნიშვნელოვანია დღესაც. და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ დღეს ჩვენ საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში სტალინზე, მით უკეთესი და მით უფრო, ასე რომ ვთქვათ, კრისტალიზდება დამოუკიდებლობა საბჭოთა კავშირის მიმართ. იმიტომ რომ სტალინის პიროვნებას დღესაც აქვს დიდი მნიშვნელობა აქვს. იმიტომ რომ აი ამ ფსიქოლოგიურ ომში, აი ამ პროპაგანდისტულ ომში, რომელსაც აწარმოებს რუსეთი ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ, მათი საცეცების საშუალებით ისინი ცდილობენ, რომ რაღაც აი ეს ყალბი ანტიდასავლური ქართული ნაციონალიზმი, რომელიც გამოგონილია, ესეთი რაღაც არ არსებობს, ქართული ნაციონალიზმი არ არის ანტიდასავლური. აი ეს რაღაც შიზოფრენიული ნარატივები არის შეთხზული. და აი ამ ნარატივებში ცენტრალური ფიგურა მინიჭებული აქვს მათ რუსების ტაქტიკაში და მათი საცეცების ტაქტიკაში სტალინის პიროვნებას, რომ როგორ
ხო იყო, ესე იგი, ასეთი ღარიბი ოჯახიდან გამოსული, ესე პროვინციიდან ამდენს მიაღწია, სოფლიოს აზანზარებდა, ხო იცით, აი ბიჟაზე რო გაიგონებ ლაპარაკს, ხო, ომი მოიგო, იმას რომ დავანებოთ თავი რომ ომი დაიწყო ჰიტლერთან ერთად და 3 წლის განმავლობაში, ეს კიდე ცალკე ისტორია არის. მოკავშირე იყო ნაცისტური გერმანია საბჭოთა კავშირში, ამას თავი დავანებოთ. და ერთ სიტყვით რა, ქართველი კაცი არ უნდა ამაყობდეს სტალინით? უნდა ამაყობდეს და ვინც არ ამაყობს და ვინც რაღაცეებს იქ ესე იგი აკრიტიკებს, ესე იგი ისინი არიან მოღალატეები. იმიტომ რომ მოგოცით საშუალება რომ ვიამაყოთ რა ამ სტალინით რა. რა არის რა მე გაუგებარი. ხო, ძალიან მარტივი ნარატივია მათი მხრიდან და ამის გამოხატულება არის, რომ სწორედ საბჭოთა კავშირთან ამბივალენტური დამოკიდებულების გამოხატულება არის, რომ დღეს საქართველოში გაჩნდა ახალი სტალინის ახალი ძეგლები. 2000 მე ვთვლი ამ ძეგლებს და 2012 წლის მერე 8 ახალი ძეგლი არის. რა რეგიონში ხდება ახლა? სხვადასხვა რეგიონებში. თუ ზოგადად იგრძნობა ყველგან. სხვადასხვა რეგიონებში. ეს ანიშნავს, რომ ყველგან მთავრობამ დადგა. ზოგან ადგილობრივი ხელისუფლება გარეული არის. ზოგან არა და ვიღაც ადგილობრივი ვიღაც ტიპები გამოვიდა და იტყვა, აი, ეხლა შეგვიძლია ვიემაყოთ, რომ სტალინი იყო, აი, ჩვენი გმირია სტალინი. ხო და საქმეც მამაში არის და მე ესე ვფიქრობ, რომ ჩვენი ნარატივი სწორედაც რომ სტალინის მიმართ კრიტიკულ დამოკიდებულებაზე უნდა ავაგოთ და გასაღები ამ ყველაფრის არის სწორედ რა მოვიდა და როგორ მოვიდა და რა დროს მოვიდა აი ჩვენ პირველ რესპუბლიკას რომ სწორედ ამ დე-იურე აღიარების შემდეგ და ჩვენამდე მოაღწია სხვადასხვა გამოქვეყნებულია რუსულად დისკუსია ლენინს, სტალინს და ტროცკის შორის. საქართველოს შესახებ, აი რა უყოთ საქართველოს პოლიტბიუროს სტენოგრამები არსებობს და არსებობს ესე იგი გაგზავნილი დეპეშები თბილისიდან რუსეთის ელჩის, ორი ელჩი ყავდა რუსეთს თბილისში, ჯერ კიროვის, შემდეგ არონ შეიმანი ესეთი ელჩი იყო რუსეთის. და ისინი უგზავნიან ამ დეპეშებს და ეუბნებიან რომ არა, აქ არ ეს ბოლშევიკური აჯანყება, აქ ხალხის გამოსვლა არ გამოდის. აქ სამხედრო ინტერვენციის გარეშე საქართველოს არ გაწითლდება. და ეს სტენოგრამები გვაჩვენებს, რომ ლენინი ამბობდა, ესე იგი ლენინი იყო მომხრე საკითხის გადადებისა. იმიტომ რომ ლენინი ამბობდა, რომ აი ბევრი თავის ტკივილი გვაქვს, იქ პოლონეთთან ომი, ახალი დამთავრებული იყო, იქ სამოქალაქო ომი, ძალიან ბევრი პრობლემა ჰქონდათ კომუნისტებს მაშინ. სტალინი დაჟინებით მოითხოვდა საქართველოს წინააღმდეგ ომის დაწყებას, რაც შეიძლება ადრე. და ეხლა ვიცით რატომაც ძალიან ადვილი ასახსნელია მისი ასეთი გავეშება, რომ საქართველოს წინააღმდეგ რუსეთს დაეწყო ომი, რაც შეიძლება ადრე. მიზეზი არის ძალიან მარტივი, რომ სტალინი უკვე ჩაბმული იყო ძალაუფლებისთვის ბრძოლაში ტროცკის წინააღმდეგ და თუკი მისი სამშობლო, ხო? დარჩებოდა ამ მათი ახლად შექმნილი ამ ბოლშევიკური პროექტის მიღმა, რა თქმა უნდა, ის წააგებდა და ტროცკი მოიგებდა და სტალინი ისტორიის ფურცლებიდან, როგორც ტროცკი, ესე რომ ვთქვათ, ჩაირეცხებოდა რა. ძალიან მარტივი არის ეს. სწორედ ამით აიხსნება მისი დაჟინება და ისტორიული მეცნიერება იცნობს ამ ეპიზოდს ძალიან კარგად, რომ პრინციპში ესე რომ ვთქვათ, სტალინის ინიციატივა იყო საქართველოს წინააღმდეგ 1921 წლის თებერვალში, 11 თებერვალს ომის დაწყება, იმიტომ რომ ლენინი სწორედ ამ არგუმენტს იშველებდა, რომ აი კავშირები აქვთ, იქ აღიარებაზე არის ლაპარაკი და ერთ სიტყვით თავის ტკივილი იქნებაო ეს საქართველოსთან ომიო და მიუხედავად ამისა, ომი როცა დაიწყო სხვადასხვა საფრანგეთმა, იმიტომ რომ აქ დე-იურე აღიარების შემდეგ საფრანგეთმა ჩვენ ბევრი ვიცით, გაგვიგია რომ აი ბრიტანეთი, ბათუმში იყო ბრიტანელები, მაგრამ სიამბულეში, აი სწორედ ამ ეპიზოდში საფრანგეთმა გადაწყვიტა აქ შემოსვლა, ასე რომ ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის პიროვნების როლი მნიშვნელოვანია ისტორიაში და პრემიერ-მინისტრმა არესტიდ ბრიანმა, რომელიც 1921 წლის დასაწყისში გაიმარჯვა მან არჩევნებში და მან მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ მხარი დაეჭირა კონკრეტულად საქართველოსთვის. და ომის მიმდინარეობის დროს, იმიტომ რომ ესეც ცალკე საუბრის თემა არის, რომ ეს ომის სინამდვილეში მასშტაბური და ხანგრძლივი იყო, ერთი თვის უფრო მეტის განმავლობაში მიმდინარეობდა და კოჯორში უფრო რაღაც ძოლები იყო, მაგრამ მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობდა ეს ომი, მათ შორის აფხაზეთში. აფხაზეთიდან შემოვიდა მე-9 არმია
და საფრანგეთმა შეძლო რომ ესე იგი რაღაც დახმარებამ ჩამოასწრო. კერძოდ გაგრასთან ომში მონაწილეობას იღებდა ფრანგული სამხედრო გემი, რომელიც ბომბავდა ბოლშევიკებს ზღვიდან და იქ თბილისი დაცემული იყო რომ საქართველოს არმიამ გაგრა აიღო კონტრშეტევით, სხვადასხვა იქ რაღაც გემი იარაღი გამოაგზავნეს ბულგარეთიდან, რამაც ჩამოასწრო, მარსელიდან გამოაგზავნეს კიდევ იარაღი, რამაც ვერ ჩამოასწრო სამწუხაროდ. ანუ აქ შემოდიოდა საფრანგეთი. ანუ ერთი სიტყვით საქართველოს რომ გაეძლოთ რაღაც პერიოდით უფრო მეტი, თქვათ 1 წლით ან უფრო ხანგრძლივი პერიოდით საქართველოს უკვე სამშვიდობოს იქნებოდა გასული და შემდეგ ეს ნიშნავს რომ საქართველოს ბუნებრივი განვითარების გზით განვითარდებოდა რომ ესე იგი შენ მეუბნები რომ იმის რეალური პერსპექტივა არსებობდა საერთაშორისო მხარდაჭერიდან გამომდინარე პრაქტიკულ დონეზეც, რასაც ახლა იარაღი და კონკრეტულად რომ დათვლად ის საკითხები არსებობს, რაც შეგვაძლებინებდა გაცლებით თითქოს გაგვეძლო და უშუალოდ ოკუპაციისგან თავი დაგვეხსნა. ნუ ცოტა ანუ რაღაცა პერიოდი მაინც. და მეორე ნაწილში მაგრამ კითხვას არ უპასუხე და ახლა მაგაზე გადავდივარ აი ამ წარმოდგენის შესახებ რომ რამდენად იყო შესაძლებელი უფრო დიდხანს გაეძლო შემდეგ და რესურსი რამდენად ქონდა რომ ასეთი მასშტაბის წინააღმდეგობა გაეწია საქართველოს. დროის რა მონაკვეთი თქვი რომ იყო კრიტიკულად მნიშვნელოვანი რომ გაგვეძლო? 1921 წლის პირველი ნახევარი ალბათ. პირველი ნახევარი, იმიტომ რომ არესტ ბრიანდი იყო ხელისუფლებაში მოსული იანვარში. და 26 იანვარს მისი ინიციატივით მოკავშირეთა საბჭომ, ესე იგი საფრანგეთმა, დიდმა ბრიტანეთმა, შეერთებულმა შტატებმა და იტალიამ დე იურეთ ცნეს საქართველოს. ესე იგი საქართველოს გახდა საერთაშორისო სამართლის სრულფასოვანი სუბიექტი. ესე იგი სულ ცოტა ხანში ეს ავტომატურად ნიშნავდა ფაქტიურად ერთა ლიგის წევრობას. ერთა ლიგის წევრობა კი გარკვეულწილად უსაფრთხოების რაღაც კვაზი ნატო-სავეთი იყო. ეხლა ვერ შევადარებ პირდაპირ ერთა ლიგას ნატოსთან, მაგრამ ეს უსაფრთხოების გარანტიასაც გულისხმობდა და სულაც შესაძლებელი იყო აქ, ანუ არესტ ბრიანის შეხედულება ასეთი იყო, რომ ბოლშევიკური ამ რუსეთის გარშემო უნდა ჩამოყალიბებულიყო სანიტარული კორდონი, ესე ეძახდა. ამ ქვეყნებს უნდა დაუჭიროთ მხარი, რომ ვერ გადმოიღვაროს ეს ბოროტება ბოლშევიზმი ევროპაშიო. და ამიტომ ამ ხედვის ნაწილი იყო საქართველოს მხარდაჭერა და საზღვარი დასავლეთსა და ბოლშევის შორის ბევრად უფრო ახლოს უნდა ყოფილიყო მათთვის. და ამ ლოგიკით უჭერდა მაგალითად საფრანგეთი მხარს პოლონეთს, ძალიან უჭერდა მხარს პოლონეთს, ყველანაირად ეხმარებოდა ბალტიის ქვეყნებსაც სწორედ ამ ხედვის ფარგლებში. ხო, ეხლა რაც შეეხება ეროვნული აი ამ საკითხს, ხო? ჩვენ უნდა რაც უფრო მეც ვიგებთ თუ როგორ ცხოვრობდა პირველი რესპუბლიკა, რანაირად მუშაობდა შიგნიდან, ხო? იმიტომ რომ როცა ვეხებით ხოლმე ამ საკითხს, აი 26 მაისს, ვეხებით რომ აი ამ ადამ სააძე, ნოე ჟორდანიამ ესა სიტყვები წაიკითხა, ესენი ხო ეს ცოტა ისეთი ხალხი იყო, ხო ილიას უპირისპირდებოდნენ და მოკლედ მაინდა-მაინც არ ვიმსახურებდით, რომ ამ ქვეყნისგან რაღაც გამოსულიყო. ეს არის კლიშე, ხო? მაგრამ სინამდვილეში როცა ხედავთ როგორ მუშაობდა ეს ქვეყანა, იმიტომ რომ ილიას კველობიდან მიხვდებით რომ სრულიად სხვა შეხედულების ხალხი იყო, ხო? მათ სინამდვილეში შეიძლება 10 წელი იყო გასული, მეტი. მათ ფაქტიურად და ამაზე ბევრი მკვლევარი საუბრობს, ილიას პრინციპები, ლიბერალურ დემოკრატიული პრინციპები აიღეს და შეისხლორცეს. მაგალითად, პოლიტიკური კონკურენცია როგორ უნდა წარმართულიყო. და ამას ვხედავთ ჩვენ საიდან იქიდან, რომ ამ პრინციპებს ხორცი შეესხა პირველ რესპუბლიკაში და ვხედავთ როგორ ურთიერთქმედებდნენ ეს პარტიები ერთმანეთთან. იმიტომ რომ ეს იყო სინამდვილეში ლიბერალურ დემოკრატიული სისტემა, ასე რომ ვთქვათ. შემდეგ რაც შეეხება მაგალითად იგივე სამხედრო საკითხებს, ქვეყნის ბიუჯეტის 60% იხარჯებოდა ჯარზე. იქ სახალხო გვარდია იყო, რომელიც კი იყო გეგმები და ეს შეცდომად ითვლება სამართლიანად, რომ უნდა გაეუქმებინა და შეერთებოდა ჯარს, მაგრამ ერთი სიტყვით თავის რესურსებს მაქსიმალურად ხარჯავდა ეს ქვეყანა და ცდილობდა რომ გამოეყენებინა გადასარჩენად. ფათაშორის ძალიან ისეთი მცირე სახელმწიფოს კონცეფციის ნაწილია, ხო, აი ლიბერალებს რაც მოგწონს, კლასიკურ ლიბერალებს, მცირე სახელმწიფოს კონცეფცია ეს არის, რომ ქვეყნის ხარჯის დიდი ნაწილი უნდა მოდიოდეს მხოლოდ თავდაცვაზე, ხო, ესეთი ფუნდამენტური უფლების დასაცავად და იმ ნაწილში რომ უმაშტელი ბიუჯეტი მაინც ამ მცირე იქნებოდა, საგადასახადო სისტემაც ბევრად განსხვავებულიყო, ამოღებული ფულიც
მოქალაქიდან ბევრად მცირე იყო პროპორციულად და ისიც მიდიოდა თავდაცვაზე შესაბამისად. ეს მემარცხენე შეხედულების ხალხი იყოს, მე არ მინდა თუელი გამოვიდეს. მემარცხენე, მაგრამ პრაქტიკულ დონეზე იდეაში შემიძლია წარმოუდგენელიც იქნებოდა ამაში და საქართველოში რაღაც სოციალიზმის შინაარსის შემდგარიყო, რაც შევა მათ ციგნებში მოწონდათ და ხო, და სხვა შორის ჩანს და ამას უფრო მარცხნივ მდგომი ხალხი მათ აკრიტიკებდა. მე რო თქვენ მარჯვნივ გადაიხარეთ და ის სხვა შორის როცა არის დებატები პარლამენტში იგივე მაგალითად აი ეკონომიკურ საკითხებზე დებატები ბიუჯეტზე და ასე შემდეგ იქ ჩანს რომ ნელ-ნელა უფრო როცა თეორიიდან პრაქტიკულ ცხოვრებაში ხდება ამ რაღაც პრინციპების გადათარგმნა სინამდვილეში უფრო მეტად ლიბერალური პრინციპები შემოდის და მე ეს უფრო მარცხნივ მდგომი ხალხი მათ აკრიტიკებს როგორც ეკონომიკურ თემებში ასევე მათ ძდებენ ანუ რამიშვილს და ჯორდანიასაც რომ თქვენ ნაციონალისტები გახდითო ამაში ძდებენ რას ხო ასე რომ ძალიან ბევრი ისეთი დეტალი არის, რაც ჩვენთვის წლების განმავლობაში იყო უცნობი და თუ გინდა რომ სრულფასოვანი და მკაფიო დამოკიდებულება ჩამოიყალიბოთ საბჭოთა კავშირის მიმართ, ეს ამბები უნდა გამოვიდეს წინა პლანზე. ხო, საინტერესო საკითხია ეს დღეს რა მდგომარეობა არის ამ ყველაფრის გადააზრების რაღაცნაირი პრეზენტაციისთვის. ანუ თუ ხდება დაკვირვებები ამ საკითხებზე, შენც დაინტერესებული ხარ ბევრად უფრო ხრმად უყურებ ხა ამ საკითხს, აქედან გამომდინარე მაინტერესებს. დღეს სად ხდება, როგორ ხდება ამ ამბების შესწავლა, რა ვიცი, სკოლებში რა მდგომარეობა ამ კუთხით ზოგადად ისტორიასთან მიმართებაში და ისტორიის გადააზრებასთან მიმართებაში რა სიტუაცია აქვს. საკმაოდ რთული და ცუდი მდგომარეობა და თვითკრიტიკულიც მინდა ვიყო ჩვენც რაღაცები გავაკეთეთ ჩვენი გუნდის მმართველობის პერიოდში, მაგრამ ცოტა და არასაკმარისი. ნაწილობრივ ეს ალბათ იმითაც იყო განპირობებული, რომ ჩვენც ბევრი არ ვიცოდით ამ პერიოდის შესახებ, იმიტომ რომ ეხლა ამ წლების განმავლობაში, როცა აი ისტორიკოსთა რაღაც ახალგაზრდა ისტორიკოსების რაღაც ჯგუფი არის, ну, რამდენიმე ისტორიკოსია, ვინც ხარისხიანად მუშაობს ამ თემაზე, ეხლა უფრო დაგროვდა ცოდნა და მაშინ მაგალითად აი ფერი ხანუმ სოფიევას ამბავი მე არ ვიცოდი და არც არავინ არ იცოდა, იმიტომ რომ 2015 წელს აღმოჩნდა ეს ამბავი, რომ თურმე სოფლიოში პირველად არჩეული მუსლიმი ქალი საქართველოში ყოფილა. სკოლის ნორმალური წიგნი არ არსებობს. სკოლის წიგნი სავსეა ტყუილებით და მითებით. არსებობს საბჭოთა ოკუპაციის მუზეუმი, თუმცა როცა გაკეთდა ეს მუზეუმი, მაშინაც ცოდნა იყო ნაკლები, არასწორი რუკა კიდია და ასე შემდეგ. მაგრამ ზოგადად მთავარი პრობლემა ახლა არის სწორედ ის, რომ მთავრობის ყავს მთავრობა, ქართული ოცნება, რომლის ეხლა ისევ და ისევ ამაზე არ ვლაპარაკობთ ტელევიზორში და საბჭოთა კავშირზე ქართულ ოცნებას არ ვედებატებით ყოველდღე, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი წყალგამყოფი სინამდვილეში ქართულ პოლიტიკაში დღეს არის დამოკიდებულება საბჭოთა კავშირის მიმართ. მათი დამოკიდებულება არის როგორც მინიმუმ ორაზროვანი, ამბივალენტური, აი ბევრი აი რამე იყო, ესე ყველაფრის ხაზგადასმა აღარ შეიძლება და ასე შემდეგ, როგორც მინიმუმ ასეთი და რიგ შემთხვევებში პირიქით ძალიან სახიფათო დამოკიდებულება საბჭოთა კავშირის მიმართ და გასაგებია რატომაც, იმიტომ რომ მათ ყავთ ფიგურები, რომლებიც წამყვან როლებში იყვნენ საბჭოთა კავშირის დროს და იბრძოდნენ საქართველოს დამოკიდებულების წინააღმდეგ და ჩვენი დამოკიდებულება არის უფრო ერთმნიშვნელოვანი, ხო? და ამ ასე რომ ვთქვათ, ამ საკითხის საბოლოოდ არტიკულირება უნდა მოხდეს ჩვენ საზოგადოებრივ დისკურსში, რა. ერთ წუთით უნდა ითქვას ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რომ რა მოუვიდა საქართველოს მე-20 საუკუნეში. კაი ამბავი იყო ეს თუ საბოლოო ჯამში მაინც ძალიან ცუდი ამბავი იყო და სრულიად სხვანაირი შეიძლებოდა ყოფილიყო მე-20 საუკუნე ჩვენთვის. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ფუნდამენტური საკითხი. ძალიან ფუნდამენტური ნაწილი ერთის რო დროის თვალით რო შეხედე ხო 80 წელით ხო თითქმის ანუ ასოჩული ბალტიის ქვეყნებთან ერთ-ერთი გოდეში გაწყვეტინებ. ერთ-ერთი საინტერესო სხვაობა ჩვენი სხვა ყველაფერთან ერთად არის ის, რომ როცა იქ დაიწყო ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობები 80-იანი წლების ბოლოს იქაური კომუნისტური პარტიები გაიხლიჩნენ და მათი ლიტველი და ლატვიელი და ესტონელი კომუნისტების რაღაც სერიოზულმა ნაწილმა მხარი დაუჭირა დამოუკიდებლობას და განუდგა საბჭოთა კავშირს და მე ისინი პოლიტიკურად გადარჩნენ და ზოგმა არჩევნები მოიგო შემდეგ დამოუკიდებლობის პერიოდში და ასე შემდეგ და რაღაც ზომიერი მემარცხენეები გახდნენ ზომიერი მემარცხენეები და ჩვენთან ესეთი რამე არ მომხდარა კომუნისტების და განსაკუთრებით ის ფიგურები, რომლებიც ახლა არიან პოლიტიკაში წარმომადგენლები, ისინი ბოლომდე იყვნენ საბჭოთა კავშირის მხარეს, აი მერაბ კოსტავარო რა ვიცი, გადასახლებაში იყო. ისინი მუშაობდნენ, ხელფასს იღებდნენ და კარიერას აშენებდნენ
საქართველოს დამოუკიდებლობის წინააღმდეგ მუშაობით. და დღეს მათ აქვს პრეტენზია რომ აი რაღაც მორალზე და რაღაც საკითხებზე გველაპარაკო. ესეც მნიშვნელოვანი განსხვავება არის მაგალითად ბალტიის ქვეყნებთან და როცა ისინი ჩვენ მორალზე გველაპარაკებიან, მე ვფიქრობ რომ ჩვენი არათუ უფლება, არამედ მოვალეობაც არის რომ მათ საბჭოთა წარსული და კრიტიკულ მომენტში საბჭოთა კავშირის მხარის დაჭერა შევახსენოთ. ხო, ცხადია, ფუნდამენტური ნაწილია, სად რომ პოლიტიკური ესტაბლიშმენტის დიდი ნაწილს წარმოადგენს ადამიანი, ვისაც საბჭოთა ოკუპაცია შეეხო, საბჭოთა ციხეში იჯდა, რაღაცნაირად წინააღმდეგობის გამო და მე რაღაც სიბერეში მოესწრო დამოუკიდებლური ქვეყნების შენების ნაწილს. და მეორე სადაც როცა პირიქითად ნომენკლატურის ნაწილი იყავი. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია კი ეს არ არის მხოლოდ 70 წელი, ხო ეს არის მე-20 საუკუნის 70-იან წლები, რასაც ჩვენ აწყოზე ყველაზე დიდი როლი და მნიშვნელობა აქვს, სადაც ბერკეტები გაუჩნდა ხელისუფლებას ვიდრე სხვა საუკუნეებში, რომ მხოლოდ მოქალაქე ყოფა ქცევა ელემენტარულ დონეზეც კი შეეცვალა. ეს ხო იდეოლოგიური მანქანა იყო, მას ხო მხოლოდ რაღაც კონკრეტულად მართვის სტრუქტურა ჰქონდა, მოტივირებული ისე რომ ადამიანი ყოფიერება შეეცვალა საკუთარი იდეოლოგიიდან რაღაცად გამომდინარე. ადამიანების ინსტინქტები შეეცვალა. კი, ინსტინქტები, ქცევის სტიმულები ყოფილიყო გასხოვნა და თვითონ საზოგადოება სოციოლოგიურად საერთოდ სხვა პროდუქტად ჩამოყალიბდა და ამიტომ ისი გადააზრება რა იყო, რას ფიქრობთ იმაზე, ხა რა ვექტორი გვაქვს, ძალიან ფუნდამენტური ნაწილია და გეთახები ამის ნაწილია რა თქმა უნდა იმის გააზრება რამდენი ადამიანი გაანადგურეს მათ. ესეც ამის ახმაც აი რაღაცნაირად იქ სადღაც არის აი ჩაჭყუნული ამ ჩვენ მეხსიერებაში, რომ აი რაღაცები ხდებოდა. მაგრამ სინამდვილეში ეს უნდა ამოვალაგოთ ჩვენ და ეს უნდა გავიაზროთ, რომ რა მთლიანი საზოგადოების რა ხელა ნაწილი ფიზიკურად გაანადგურეს. ამის მეხსიერებაც გასაგებია, იმიტომ რომ ეს უფრო გვიან მოხდა 40-იან და 50-იან წლებში, უფრო ეს არის ჭახი ბალტიის ქვეყნებში, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი განსაკუთრებით ციმბირში გადასახლებები იყო და ასეულათესობით ადამიანი დაიღუპა ბალტიის ქვეყნებში ძალიან ჭახი არის და ჩვენთან ეს არ არის, იმიტომ რომ ეს სადღაც აი რაღაცები ხდებოდა, მაგრამ იქ ხო ეს იყო რაღაც კულტურის დღეები ტარდებოდა და იქ რუსებს როგორ მოწონდათ აქ ჩამოსვლა და რაღაც დამპიტაური და ესა და რაღაცა და აი ჩვენი ძმობა და აი დამოკიდებულება საბჭოთა პერიოდის მიმართ არის ძალიან აღრეული ჩვენთან, ძალიან სუმბურული არის, ასე რომ ვთქვათ, რუსეთშიც ასეა და პირველ რიგში ალბათ ქვეყანა რომელიც ყველაზე მეტად დასაზარავდა საბჭოთა ბოლშევიზმისგან ეს პირველ რიგში რუსეთი არის, მაგრამ ნუ ეს მათი პრობლემაა და იმედია რომ როდესმე ამ პრობლემას თვალს გაუსწორებ. ხო, სხვათა შორის ეს კორონავირუსის ამბებზე რომ გამოცხადდა საგანგებოდ და ეს მე რა ფიქრობ ისე ძალაუფლებას ვაძლევთ შეიძლება იმ ხალხს, ვისაც საბჭოთა კავშირში უცხოური აკიდევაზე ნომენკლატურის ნაწილი იყო და მე მივხვდი რომ ძალიან ცოტა რამეც რა შეიცვალოს, რაღაც ყურადღებით არ იყოს, ინსტიტუტები მოკლავდეს, ისედაც რა არის, რაღაც ჩვენი თავისუფლება მართლა კვლევით არ დავიცავთ, მართლა შეიძლება ადამიანის ხალხი თუ რაღაცის კადრებელი იყო, არ გადაგვიაზრებია და ჩვენ ავტომატურად რობოტივით აგრძელებს ამ ახალ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში არსებობას, იმიტომ რომ ესეთ სიტუაცია თორემ არ ნიშნავს რომ მისი ქცევის ეთიკა ეგეთია რომ მოწოს ეს ლიბერალური დემოკრატია, ძალიან ცოტა გვაკლია ხოლმე რომ უცბად ამ ხალხს ინდივიდზე წარმოადგენელი რეიგანი ამბობდა რომ ერთ თაობაში შეიძლება გაქრეს თავისუფლება ყოველთვის მუდმივად დაწვაში ვერ ვიდებთ და მადლობა გიორგი ამ ნაწილისთვის უბრალოდ ხარ ხან სტუმრად ხარ არსებული პოლიტიკის სისტემის დღევანდელი ნაწილი ხარ დაწყოში ხარ ჩართული ვერ გავექცევით უკვე არსებულ პოლიტიკურ მდგომარეობას რაც გვაქვს ნუ იდეაში ვიცით რომ ხელისუფლებას გავს მდგომარეობაში კრიზისულ მდგომარეობაში ის უბრალოდ რაღაცასაც რო აკეთებს მისიც შეიძლება წინასაარჩევნო ქცევის ნაწილიც იყოს და ხალხი უყურეთ ოპოზიციის კონკრეტულ ქმედებას ხო მათგან გვაინტერესებს პოლიტიკურ ველზე გამოჩნდნენ იკაშკაშან, იმიტომ რომ განცდა უნდა იყოს, რომ ოპოზიცია იგებს. არჩევნებამდე არჩევნები გვაქვს მოსაგები რა ამ განცდით. და აქ ხა რაღაცნაირად ძირითადი დისკუსია რაც არსებობდა, ნუ რაღაცნაირად გაერთიანება რაღაც საერთო იდეებისადმი და მათ შორის სასამართლო რეფორმა იყო, რაც აი კირჩის ოფისშიც იყო შეხვედრებით და ნუ ევროპული საქართველოს დღემდე აქტიურად ამაზე საუბრას კიდევაც და ამის დამოვიწყდა მე თქვა საერთოდ დაუკავშიროთ იმ თემას ნაფიცი მსაჯულები რაც ამ ჩვენს მიერ ხელმოწერილი დოკუმენტის ღერძია სასამართლოს სფეროში პირველ რესპუბლიკაში იყო ნაფიცი მსაჯულები და თუ მაშინ მუშაობდა როცა ამისა 70% მოსახლეობის წერა-კითხვის არ მცოდნე იყო დღეს რატო შეიძლება რომ იმუშაოს ხო გეთახმები გიორგი და ნუ უბრალოდ ხამა ერთი კიდე მოვენაწილ ხო რომ ოპოზიციაში მაჟორიტარებზე შეთანხმება და რაღაცა იყო საუბარი 20 ივნის იქნება რომ სიმბოლურად ამის წარდგენა თუ 20 ივნის რაღაცა პროდუქტი უნდა არსებობდეს რაზე შეთანხმდეს ოპოზიცია და ხდება იმიტომ რომ გუში თქვა გუბასანიკიძე იყო რაღაც თავარზე შეიძლება შენ არ ხომ მითხარ არც უყურე და საბსანიშნავდეს მაგრამ
ნუ ადამიანმა ისაუბრა რომ ეს შეთანხმება აღარ ხდება, რომ ლიბერალური მაგითო უკვე დრო არ ვაუდგეთ და ყველა რაღაცა გამსხვილდეთ, ბლოკები შექმნათ და ჩვენით მივხედოთ ამ ამბებს. რა ხდება ოპოზიციაში რომ მითხრა? არ ვიცი, ბატონი გუბაზე რომელ პარტიას წარმოადგენს, არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, მაგრამ გაერთიანებულ ოპოზიციას და გულწრფელად რო გითხრა, მე ვლინკავ ნაციონალურ მოძრაობას თან დღეს. ეს ჩემი იმას გეუბნები. კი, რაღაც აფილიაცია არსებობს, მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას თავიანთი სამზარეულო აქვს, მაგრამ ყავს თავის ხელმძღვანელობა და ამ პარტიის ხელმძღვანელობის ამ პარტიის პოზიციას მე ვიგებ მათი ხელმძღვანელობისგან და ლიდერებისგან. და ეს ყოველ შემთხვევაში ბატონი გუბაზის მსგავსად ისინი ჯერჯერობით არ ლაპარაკობენ. მაინც მოდი სასამართლოს თემით დავიწყებ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ დოკუმენტის ხელმოწერა, რომელსაც რამდენიმე ოპოზიციურმა პარტიამ მოაწერა ხელი, კიჩმაც, ევროპულმა საქართველოსმაც, ალეკო ილისაშვილის მოძრაობამაც, თავისუფალ დემოკრატებმაც, ნაციონალურ მოძრაობამაც და აი ეს ფუნდამენტური ხელისუფლების ცვლილების შემდეგ ეს უნდა იყოს და იქნება კიდეც აი მომავალი რეფორმების ერთ-ერთი ღერძი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ არჩევნებამდე და ამ მაჟორიტარებზე და ამ საკითხზე შეთანხმებამდეც მოხდა ამ საკითხზე სასამართლოზე შეთანხმება და ამ ყველაფრის ღერძზე არის ნაფიცი მსაჯულები, რომ ნაფიცი მსაჯულები უნდა განევრცოს ყველა სისხლის სამართლის საქმეზე დასაწყისშივე. და ეს იქნება მე დარწმუნებული ვარ გარღვევა, იმიტომ რომ ბევრად უფრო რთულია 12 ადამიანზე გავლენის მოხდენა ვიდრე ერთ ადამიანზე. კი, იქ უნდა იყოს კაცრი შერჩევა, უნდა იყოს სავალდებულო, უნდა იყოს დამაზღვეველი მექანიზმები და თუ რამ ვინმე შეეცდება გავლენის მოხდენას ნაფიც მსაჯულებზე დაისაჯოს, მაგრამ ნაფიც მსაჯულები უნდა იყოს მომავალი საქართველოს სასამართლო სისტემის ხერხემალი. მე ამაში ვარ სრულიად დარწმუნებული, მათ შორის რაღაც სხვანაირი საზოგადოებრივი ცხოვრებისთვისაც. და ასევე რა თქმა უნდა, ეხლა ამ აღგვირახსნილობას რომ უყურებთ სასამართლოში, ნაფიცი მსაჯულების გარდა საჭიროა ასევე იმ ქვეყნებზე, სადაც ტრადიცია არსებობს, საუკუნოვანი ტრადიცია, როგორც დროებითი ღონისძიება მოიწვიოთ მოსამართლეები მაღალი ინსტანციის სასამართლოებში, რაც სერიოზული ეფექტი ექნება ამას ბევრ ამბავში, მათ შორის ინვესტიციების ამბავში, იმიტომ რომ მე თუ ვარ ამერიკული კორპორაცია და ვიცი რომ იქ თუნდაც პენსიაზე გასული ამერიკელი და ბრიტანელი მოსამართლეები ეხმარებიან და ისინიც იღებენ მონაწილეობას გადაწყვეტილების მიღებაში, მე ვიფიქრებ რომ აი იქ ფულის ჩადება არ არის გიჟური იდეა და მოდი წავალ ფულს ჩავდებ იქ. და დღეს შორის ყოველ წელს ჩვენთან საგარეო ესე იგი პირდაპირ უცხოური ინვესტიციები და ეს არის ერთ-ერთი მიზეზი მნიშვნელოვანი ლარის გაუფასურებისა ცოტა გადაუხვიე ქვემოთ მიდის. არა, სანიშნავი საკითხი ხება, იმიტომ რომ უკანასკნელ პოლიტიკურ აჯენდასაც ქმნის რას? დამოკიდებულება ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორების, ჩვენი ქვეყნისადმი და ეს ამბავის ინვესტიციების ნაწილიც ხო ამერიკის შეერთებულ შტატებს აწუხებს გამოჩნდა. ხო, სენატორები ლაპარაკობენ რომ რაღაც ჩვენი ინტერესები, ამერიკული კომპანიების ინტერესები, რაღაც მეორეხარისხოვანი გახდა ამ ქვეყნისთვის და რაღაცნაირი ისე ვერ გახდება და ნუ რანაკლის სპორტი იყო კიდე ამის ერთ-ერთი. ერთ-ერთი როგორი კონფიგურაციაც არ უნდა იყოს და რანაირი შემადგენლობაც არ უნდა იყოს მომავალი მთავრობის ევროპული საქართველოსთვის ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. ნაფიცი მსაჯულები და როგორც დროებითი ღონისძიება უცხოელი მოსამართლეები მაღალი ინსტანციის სასამართლოში. შემდეგ რაც შეეხება თვითონ საკუთრივ კანდიდატების დაყენებას და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა პროპორციულ ნაწილში და ჯერ კიდე არ ვიცით ჩვენ ხო შეასრულებენ ისინი ბოლო პოლიტპატიმარს გამოუშვებენ, არ გამოუშვებენ, რა თანაფარდობა იქნება დიდი იმედი მაქვს რომ გამოუშვებენ და ჩვენ საშუალება მოგვეცემა რომ ხარი დაუჭიროთ ამ საკონსტიტუცილებებს და ყველა პარტია თავისი პლატფორმით გამოვა პროპორციულ ნაწილში და მაჟორიტარულ ნაწილში მე დიდი იმედი მაქვს ჯერ კიდევ მიუხედავად აი ამ რიტორიკისა რაც გვესმის სხვადასხვა ფიგურების მხრიდან რაც ნამდვილად ყურს ჭრის რომ შესაძლებელი გახდება უდიდეს ნაწილში ოლქებისა რომ ოპოზიციამ დააყენოს საერთო კანდიდატები. უკვე რაღაცა ვიცით რომ გამოეყო ხო ამ ერთობას და ხოდხადად ლელოსთან მიმართ. მე ვფიქრობ ეს არის შეცდომა, მათთვისაც დამაზიანებელი შეცდომა არის, მაგრამ ნუ რას ვიზამთ. გიორგი, შენ კიდე უფრო, ანუ შენ როგორც გატო, უფრო ოპტიმისტური ხარ ჯერჯერობით, ხო? მაინც არსებული ინფორმაციის დაყრდნობით არ ამბობ რომ ეს შემთხვევა ვერ შედგება და როგორც ხარი იტოვებ. მე ვფიქრობ რომ ოლქების შეიძლება ეს ვერ მოხერხდეს ყველა ოლქში, შეიძლება ვერ მოხერხდეს, მაგრამ სპეციფიკიდან გამომდინარე კონკრეტული ოლქის პრობლემებიდან გამომდინარე, იმ ფიგურების პოტენციალიდან გამომდინარე, ვიზეც არის საუბარი, იმიტომ რომ რაღაც მოთელვითი კონსულტაციები უკვე მიმდინარეობს და გაიმართა უკვე, ხო, ამ თვეების განმავლობაში უნდა დადგეს
ოპოზიციის სახელით, საერთო ოპოზიციის სახელით ოლქებში ისეთი კანდიდატები, ვისაც აქვს მაღალი ცნობადობა, ავტორიტეტი და უნარი ელექტორალური წონა, ასე რომ ვთქვათ, რომ ქართულ ოცნებას მოუგოს პირველივე ტურში. ეს არის ჩვენი ამოცანა. გიორგი, იმიტომ რომ არჩევნების საღამოთი უკვე უნდა იყოს ცხადი სურათი, რომ ქართულმა ოცნებამ წააგო და ქართული ოცნება გადადის ოპოზიციაში. ჩვენ ევროპული საქართველო და მე რასაც უყურებ ოპოზიცია მთლიანობაში მოწადინებულია რომ ეს პროცესი მე ეს იქნება მთავარი თემა რომ წარიმართოს ცივილიზებულად და ისეთივე ცივილიზებული იყოს ხელისუფლების გადაცემა წელს როგორც ეს იყო 2012 წელს ჩვენ არ მოგვეწონა იმიტომ რომ წავაგეთ მაგრამ ქვეყნისთვის ეს იყო მნიშვნელოვანი მოვლენა ხელისუფლების ცვლილება არჩევნების გზით ცივილიზებულად და ყოველგვარი ყევების გარეშე და სხვა შორის დემოკრატიზაციის თეორიაში ეგ ერთ-ერთი ანუ თეორიაში ესე არის და მე ვიზიარებ ამ პრინციპს რომ დემოკრატია ამა თუ იმ ქვეყანაში ითვლება შეუქცევადად თუკი არჩევნების გზით ხელისუფლების ცვლილება ხდება არა ერთხელ არამედ ორჯერ იმიტომ რომ ეს წასული თუ მოbrun და ეგეთ დემოკრატიასაც ნიშანია რომ ან არ იშლება ან ეგეთ ეს სხვა საკითხია ეხლა სხვანაირი საარჩევნო სისტემა გვექნება და ეს ცალკე მნიშვნელოვანი საკითხია რომ ახლა სხვა ყველაფერთან ერთად საქართველოში იწყება საერთოდ ახალი ციკლი ისტორიული განვითარების ახალი ციკლი რომ აღარ იქნება მომავალში ერთპარტიული ერთპიროვნული მმართველობა და მთავრობა იქნება პროდასალური მე ასე ვხედავ და ჩვენ ასე ვხედავთ იქნება პროდასალური ძალების კოალიციური მთავრობა ანუ ხელისუფლება გადანაწილებული იქნება სხვადასხვა პარტიებს შორის და ესეთი რამე არასდროს არ ყოფილა მარტო 1918 წელს იყო და ნუ ეს არავის არ ახსოვს ხო კოალიციური მთავრობა 1918-დან 19 წლამდე იყო კოალიციური მთავრობა მაგრამ ჩვენს მეხსიერებაში ეს არასდროს არ არსებულა რამდენიმე პარტიას შორის კოალიცია. ქართული ოცნება 2012 წელს არ იყო კოალიცია, იმიტომ რომ კოალიცია ნიშნავს რომ შენ გადიხარ, ესე იგი პარტიები თვითონ გადიან დამოუკიდებლად, მაინც უნდა თქვათ ესე დაწურლები, თვითონ გადიან არჩევნებზე, თვითონ იღებენ თავთავიანთ ხმებს და შემდეგ თავთავიანთი ესე იგი შედეგიდან გამომდინარე ინაწილებენ მინისტრების პორტფელებს. ეს არის კოალიცია და 2012 წელს ქართული ოცნება კოალიცია არ იყო, ბლოკი იყო. პირდაპირ ქართული ოცნების სიაში ეწერენ სხვადასხვა პარტიები მაშინ. და გიორგი საბოლოო კითხვა პროცედურულ ნაწილს ეხება შენს თქვი რომ თუ რურუა თქვა ხო ვიცით რომ პოლიტპატიმრის თემა ხარ რურუასთან გადის ეს მიმართება თუ არ იქნება გამოშვებული ხარდაჭერასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია უბრალოდ რომ მითხრათ დრო ან პროცედურულად რა დრო დარჩა როდესაც კენჭისყრა უნდა მოხდეს როგორ ესწრება აი საპარლამენტო ცხოვრებაში ხარ ავითარება ამ მიმართულებით პროცედურულად ივნისის ბოლოს უნდა მოხდეს ეს ამბავი და ნუ რაღაც დრო არის ჯერ კიდე ერთი თვე არის და იმედი გვაქვს რომ ეს ყველაფერი ისე და ისე ჩვენ არ გონია რომ ხა ქართულ მოძნებამ პოლიტპატიმარი უნდა დაუძახოს რურუას მაგრამ პრინციპის საკითხია გეოგრაფია იყო ამ შეთანხმების ნაწილი, მას ჩაუდეს იარაღი, სასაცილო და ნიშანდობლივი საქმეა და პრინციპის საკითხი არის რომ რაც იყო შეთანხმება, ის უნდა განხორციელდეს და უნდა შეესხას ხორცი და ეს გვერდი დაიხუროს საერთოდ, რაც უფრო მეტ საუბრობ და იწელება ეს საკითხი, ქართული ოცნება უფრო ზიანდება მეტ მკითხავ. მადლობა გიორგი ძალიან დიდი რომ მოხვედი ჩემთან. იმედია სხვა დროსაც ესე ვითანამშრომლოთ და ვისაუბროთ. ეს იყო ჩემი დღევანდელი პოლიტიკური აგორა. მადლობა თქვენ მეგობრებო ყურებისთვის. რავი, საღამომდე კიდე გაგვავრცელეთ, გადაგვაშიერეთ, რავი, გვიყურეთ. საინტერესო გადაცემა იყო, იმიტომ რომ გარდა პოლიტიკურის რაღაც შემეცნებითი ნაწილიც იყო, რაც პატარა 40-წუთიანი ლექცია კი გამოვიყარა. სილაბუსისთვისაც ივარგებდი. ეს კაი გადაცემა იყო. მადლობა შენმაც ლამისთვის. მე დაგეშტობებით მეგობრებო დროებით.